არასამთავრობო ორგანიზაციების სპეციალურ განცხადებას ავრცელებენ მაესტროს სატელიტური თეფშების დაყადაღების გამო კოალიცია სამოქალაქო განვითარებისთვის წევრი ორგანიზაციები მიიჩნევენ რომ როგორც პროკურატურის ასევე სასამართლოს მოქმედება ცალსახად მიმართულია თავისუფალი მედია საშუალებების წინააღმდეგ თავისთავად ხელს უშლის საზოგადოებისთვის ობიექტური ინფორმაციის და ალტერნატიული აზრის მიწოდებას მით უმეტეს მაშინ როდესაც დამოუკიდებელი მედია საშუალებების მუშაობა განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს საარჩევნო პერიოდში მიგვაჩნია რომ ასეთი ტიპის დაწყვეტილება ეჭქვეშ დააყენებს 2012 წლის ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნების დემოკრატიულად და გამჭვირვალედ ჩატარებას. მოუწოდებთ საქართველოს პრეზიდენტს, მთავრობას, საქართველოს სახალხო დამცველს, საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ წარმომადგენლობებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს მკაცრად შეაფასონ აღნიშნული მოქმედება, რათა უმოკლეს დროში უზრუნველყოფილი იქნეს დამოუკიდებელი მედიის თავისუფლება. აღნიშნულია არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადებაში.